3 გარდაცვლილი და 2 დაშავებული ავტოსაგზაო შემთხვევას გურჯაანში მსხვერპლი მოჰყვა. ეგრეთ წოდებულ ბარჯისხევში ყურყურის ბაზრობაზე ერთმანეთს BMW-ს მარკისა და სატვირთო ავტომობილები შეეჯახა. შედეგად ორი ადამიანი ადგილზე გარდაიცვალა. დაშავებული ქალბატონი კი, რომელიც მიმდებარე ტერიტორიაზე ვაჭრობდა, გურჯაანის საავადმყოფოში მიყვანამდე დაიღუპა. თვითმხილველთა განცხადებით, ორივე ავტომობილი გადაჭარბებული სიჩქარით მოძრაობდა და ავარიის მიზეზიც სავარაუდოდ ეს გახდა. რა დავინახე ჩვილო და იქიდან მანქანით წამოვიდა ხმაურით, აქედან პატარა მიდიოდა სისწრაფით, ორი ადამიანი მკვდარია იქ ბაბო, ის მესამე ქალია. სასწრაფოთი გააქციე, მაგრამ არ გადარჩებაო ექიმებმა, ვერ გადავარჩენთო. ზემოდან მოდიოდა ეს დიდი მანქანა დიდი სისწრაფით. დიდი სისწრაფით მოდიოდა, ვითომ ესე თქვეს პაკრიშკა გაუსკდაო, მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცოდით, მე აგე იქ ვდგე ვარ, იქ ვმუშაობ, ხო და პირდაპირ ესე წამოვიდა, აგე იქ მანქანას დაარტყა, ეტყობა ის ორი მკვდარი არის აგე იქ არის დასვენებულები და ის ჩვენი გოგო აქ ამუშავებს ქალი, იქით იყო მორიგე წყლისკენ. პირდაპირ იქით შევარდა და ძალიან მძიმედ არის სამავადმყოფოში წაიყვანეს, გადარჩება თუ არა არ ვიცი. საგზაო ავტოავარიის შედეგად შემოიყვანეს სამწუხაროდ ერთი გარდაცვლილი, ორი სტაბილურად მძიმე მდგომარეობაში. ამჟამად დაკვირვება მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, და კვლევებიც უტარდებათ. როგორც მოგახსენეთ, მძიმე მდგომარეობაში არიან და შემდგომ უფრო დეტალურად გაირკვევა მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა, ვაკვირდებით. აქედან გარდაცვლილი არის ქალბატონი და მძიმე მდგომარეობაში ქალბატონი და მამაკაცი.